BMG განათლების სფეროში მრავალწლიანი მუშაობა და ჩვენი გამოცდილება გვაფიქრებინებს, რომ საქართველოს განათლების სისტემა უკიდურესად ცენტრალიზებული და ერთფეროვანია. კიდევ კარგა ხანს ვერ უპასუხებს თანამედროვე გამოწვევებს. ასე პოზიციონირებენ კრიტიკული აზროვნების სკოლის დამფუძნებლები, რომლებიც სკოლის მიზნების აღწერისას აღნიშნავენ იმასაც, რომ განსაკუთრებით პრობლემურია სასკოლო განათლება, კერძო და საჯაროც. პრობლემები და გამოსავალი, რომელშიც საკუთარი წვლილი შესატანად კრიტიკული აზროვნების სკოლამ საგანგებო კურსები რამდენიმე რეგიონის მოსწავლეებს უკვე შესთავაზა და მომავალში არაერთს გეგმავენ. ამაზე ვისაუბრებთ დღეს სტუმრებთან ერთად ბიძინა ფუნქციაშვილს, ქართული ფონდის აღმასრულებელ დირექტორს და რიგით ევზაძეს კრიტიკული აზროვნების სკოლის დამფუძნებელს მასპინძლობს. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. გუშინ თქვენს Facebook გვერდს კარგაცდი. Facebook გვერდს რომ გავეცანი, პრინციპში დაახლოებით მივხვდი რა იყო მიზანი და რა გინდოდათ რომ შეგეთავაზებინეთ. მაგრამ მოდით მაყურებელსაც უთხრათ, ისი შევსება გადაწყვეტეთ კრიტიკული აზროვნების სკოლის დაფუძნებით და რამდენ ხანში რისი საშუალებით როგორ ახერხებთ ამ ყველაფერს და რა მიზნამდე შეიძლება მივიდეს ასე ცალკეული სკოლები, თქვათ, კურსები და ასე შემდეგ, როცა სკოლას აქვს რეალურად დიდი პრობლემა. მადლობა. კარგი შეკითხვისათვის. თვითრეფლექსია და კრიტიკული აზროვნება არის ორი აუცილებელი უნარი, რომელიც თანამედროვე ადამიანს უნდა ქონდეს იმისათვის, რომ წარმატებას მიაღწიოს. ამის გარეშე არის შეუძლებელი, იმიტომ რომ თვითრეფლექსია ეს არის უნარი, რომლის გამოყენების შედეგადაც ადამიანმა იცის რა უნდა, რა მიზნები შეიძლება ქონდეს, რა რესურსები აქვს და როგორ უნდა ხარჯოს ეს რესურსები და კრიტიკული აზროვნება არის იგივე, ოღონდ უკვე სამყაროზე მიმართებით, ანუ სამყარო დაშვება. ანუ როგორია სამყარო, მაგალითად, როგორ უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისგან ყალბი და არაყალბი ინფორმაცია, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ გავიგოთ რაღაცები, თუნდაც გავერკვეთ ელემენტარულ ურთიერთობაში და კომუნიკაციაში. მოკლედ ეს არის ის უნარები, რომელსაც სამწუხაროდ არც საქართველოს განათლების სისტემაში არ ექცევა ყურადღება და არც ქართულ კულტურაში. ასევე სამწუხაროდ რა, რომ ჩვენი კულტურა არის საკმაოდ ჩორს თვითრეფლექსიისაგან და კრიტიკული აზროვნებისაგან და ასევე განათლების სისტემას. ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ეს ვერ დაველოდებით იმას, ესე იგი, როდის მოხდება განსახელმწიფოება განათლების სისტემის და როდის იქნება რეალურ საჭიროებებზე ორიენტირებული და ამიტომაც გადავწყვეტეთ შევქმნა ორგანიზაცია, რომელიც გაავრცელებდა კრიტიკულ აზროვნებას ქართულ საზოგადოებაში. შევადგინეთ კურსები, რომელიც არ არის დიდი, მაგრამ ოპტიმალურია, იმიტომ დაახლოებით 15 სესიაში, 15 გაკვეთილში ჩვენ მოზარდებს უვითარებთ თვითრეფლექსიის და კრიტიკული აზროვნების უნარებს და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ეს მუშაობს, იმიტომ რომ ისინი იცვლებიან ჩვენ მშობლების ფიდბექი, ეგრეთწოდებული, რომელიც მიხედვითაც ისინი გვეუბნებიან, რომ გახდნენ სხვანაირები ჩვენი ბავშვები, მათ აი ამას წინათ იყო შემთხვევა, როდესაც ერთმა მშობელმა თქვა, რომ აი როგორც იქნა, მან თქვა, რომ რაღაცა უნდა ბავშვმა. მანამდე მას არ უნდა და არაფერი არ უნდა, რომ ეს მე არ შემილია, საჩემილია, რაღაცა გავაკეთო. აი ამ შეფასებები იყო, იგი ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, თვითრეფლექსიის ნაწილი არის თვითშეფასებაც. ბუნებრივია, მაგის გარეშე შეუძლებელია. ძალიან კარგად მოქმედებს ეს დაწეულ თვითშეფასებაზე მოზარდების. ძალიან კარგად მოქმედებს ეს და ძალიან მოწონთ აი მაგალითად, როცა ჩვენ ველაპარაკებით, როგორ უნდა განასხვავო ყალბი და არაყალბი ინფორმაცია. კონკრეტული მეთოდები არსებობს ამისი, როგორ უნდა განასხვავო. მათ მოწონთ მე თვითონ იწყებენ ამით თამაშს. ისინი მათ მოწონთ ის დამოკიდებულება საკუთარი თავის მიმართ და სამყაროს მიმართ, რომელიც უმუშავდება ამ ტრენინგის დროს, ოჯახში ურთიერთობისას ისინი იცვლებიან, ხდებიან უფრო რაციონალურები. ჩართულობაც გაიზრდება შესაბამისად ალბათ. ხო, ჩართულობაც იზრდება, ისინი მშობლებს ელაპარაკებიან უფრო გასაგებად მათთვის, ანუ ეს არ არის უბრალოდ პროტესტი, არამედ ისინი ცდილობენ რომ დაუსაბუთო. მშობლებს არიან კმაყოფილები, იმიტომ რომ ისინი მათ ესმით რა უნდათ თავიანთ შვილებს და არგუმენტებით საუბარი უკვე ჭრის. არგუმენტებით საუბარი ჭრის და სხვა მშობლებს იცვლებიან. ამ დროს იმიტომ ისინი სხვანაირად უყურებენ უკვე თავიანთ შვილებს. ეხლა რასაც ვაკეთებთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია, მე ვფიქრობ ჩვენი ორგანიზაციის ცხოვრებაში, აი ქართული ფონდის დახმარებით და მხარდაჭერით ჩვენ ვაკეთებთ სოციალურად დაუცველი ბავშვებისათვის ამ სესიას, იმიტომ რომ ეს თუ ვინმე სჭირდება დღეს თვითშეფასება და თვითრეფლექსია და კრიტიკული აზროვნება, ეს არის სოციალურად დაუცველი ოჯახების შვილები, იმიტომ რომ მათ ეს სჭირდებათ, აი როგორც რა ვიცი, წყალი უდაბნოში, იმიტომ რომ მათ უნდა მიაღწიონ წარმატებას და მათ ყველაზე ნაკლები საფუძველი აქვს ამ წარმატების მიღწევის
არის დღევანდელ საზოგადოებაში, ვიდრე ყველა სხვას. და ნაკლები რესურსი. აი როგორ ირჩევა, ვთქვათ, ის ადამიანები, ვისაც შეიძლება დარწმუნებული ვარ და პრინციპში შეუძლებელიც რომ ყველა დაფაროს კრიტიკული აზროვნების სკოლა, ან თუნდაც თქვენი დახმარებით დაუსრულებლად ხდებოდეს ყველას, ვთქვათ, მოპატიჟება და ყველასთვის ამ სესიების შეთავაზება. რის მიხედვით და როგორ ირჩევიან? ეს არის first come first serve. ანუ ვინც ესე უნდა უნდოდეს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა შესაძლებელია თვითონ ტრენინგის პროცესში მოხდეს და უშუალოდ ვინმეს მიერ დატოვება, თუ ახლა შევამჩნიოთ რომ მას არ უნდა, იმიტომ რომ თუ არ უნდა მონაწილეს აი ამ ტრენინგში ისა მონაწილეობის მიღება, ისე უბრალოდ შეუძლებელია. და ეს შესაძლებელია რომ მოხდეს განთესვა. ჩვენ ახლა უკვე ძალიან ცოტა ხანში დავიწყებთ აი ამ პირველ ჯგუფთან სოციალურ დაუცველი ბავშვების გვაქვს რა თქმა უნდა ლისტ, ანუ სია, რომელსაც ბავშვები არიან და რა თქმა უნდა მუშაობთ, ესე იგი შემდეგ დავუშვათ შემდეგ სხვა მხარდაჭერების მოპოვებაზეც, რომ ეს ფაქტორი ჩვენ არ გვინდა რომ აი სოციალურ დაუცველი ბავშვების აი ეს ტრენინგი რაღაცნაირად გაწყდეს, ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ის იყოს რაც შეიძლება მეტი. ბატონ ბიძინა, მინდა მეტი ვიცოდე ქართული ფონდის შესახებ და ჩართულობაზე ამ ფორმატში თუ შეიძლება აი ამით რომ დავიწყოთ და შემდეგ უკვე გადავიდეთ კონკრეტულ კურსებზე და რატო ჩაერთეთ ამ ხარდაჭერაში, რასაც კრიტიკული აზროვნების სკოლის ხარდაჭერა. მოკლედ გეტყვით რომ ქართული ფონდი დაარსდა დაახლოებით 3 წლის წინ, თუმცა აქტიურად უკვე ჩაერთო პროექტების დაფინანსებაში და თვითონ განხორციელებაში დაახლოებით 9 თვის წინ, ეს იყო დაახლოებით სექტემბერი. ფონდი არის დაარსებული ხუან ივანე ბაგრატიონის მიერ და მისი მეუღლის კრისტინეს მიერ. დღესდღეობით ხელმძღვანელობ მე ამ ფონდს. ჩვენ ძირითადი მიმართულებები არის საქართველოს და ქართული კულტურის პოპულარიზაცია. ეს ხდება ანუ ხელშეწყობა ადგილობრივად და შემდგომ უკვე პოპულარიზაცია სხვადასხვა ქვეყნებში. და მეორე ძირითადი მიმართულება გვაქვს ახალგაზრდების ხელშეწყობა, რაც გამოიხატება ძირითადად განათლების მიმართულებით ხელშეწყობაში, სადაც მოხდა ჩვენი ორი ორგანიზაციის თანაკვეთა. რატომ არჩეთ და რატომ გადაწყვიტეთ ამ ორგანიზაციასთან თანამშრომლობა? თქვენთვის რა აღმოჩნდა ხელჩასაჭირი და საინტერესო? დიახ, ანუ მოკლედ გეტყვით, მე დიდი ხანია პირადად ვარ ჩართული არაფორმალურ განათლებაში და ძირითადად ხედავ ამ მიმართულებით საჭიროებას, უფრო განვითარებას, იმ დანაკლის, რაც ქვეყანაში აღინიშნება და ამ ხრივ ვცდილობ, რომ გამოვასწორო განათლების სისტემაში რაღაც დეტალები. შესაბამისად, ანუ ჩვენი საუბრიდან გამომდინარე, ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა დღესდღეობით არის ადამიანის ანუ უფრო სწორად ახალგაზრდის მხრიდან ანალიზის უნარი. ანუ შენ დღესდღეობით გაქვს ყველანაირი შესაძლებლობა რომ მიიღო ინფორმაცია, თუმცა როგორ შეარჩევ, როგორ დაახარისხებ, როგორ მოახდენ ამის ანალიზს და მე შემდეგ ამის გამოყენებას, ეს უფრო პრობლემატური საკითხია დღესდღეობით, ვიდრე ვთქვათ უბრალოდ ინფორმაციის მიღება, რადგან 21 საუკუნეში ანუ ინტერნეტი ყველანაირი ინფორმაციის მოძიება შეიძლება, ნებისმიერი საგნის შესწავლა შეიძლება, თუმცა ბავშვებს უნდა მივცეთ იმის საშუალება რომ სწორად შეარჩიონ, დაინახონ თავის თავში ძლიერი მხარეები და ამ ხრივ განვითარდნენ. სწორი წყაროს მოძებნა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემაა. ბატონ გიგი, თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ ცალკე საგანი, როცა სკოლა საკლია და ამიტომ არის საჭირო და ამიტომ გადაწყვეტეთ თქვენ რომ ხო ესეთი კურსები შეგეთავაზებინათ ახალგაზრდებისათვის. ეს ცალკე საგანი უნდა იყოს ზოგადად თუ ეს თანდევი არის უბრალოდ სისტემის. ნუ ჩემთვის იდეალურ სისტემაში ყველა მასწავლებელს აქვს ამისი უნარი, რომ ასწავლოს ბავშვებს თვით რეფლექსია და კრიტიკული აზროვნების უნარები განუვითაროს, კონსტრუირება გააკეთოს, ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ჩემთვის იდეალურ სკოლაში ეს იცის ყველა მასწავლებელმა. საკითხის გააზრება რომ გვიჭირს ამ შედეგამდეც რომ მივიდეთ. საკითხის გააზრება, იცი აი სხვა შორის ძალიან საინტერესო ის არის, საინტერესო დამოკიდებულებებია. მოკლედ დღეს კრიტიკული აზროვნება იყო სხვანაირი. ანუ ეს არ არის დაუშვათ აი მართლა რაც იყო, დაუშვათ 20 წლის წინ და 10 წლის წინ საკითხული შინაარსის გაგება და მისი კრიტიკული გააზრება. დღეს უკვე კრიტიკული აზროვნება არის აი ამ ტექსტის გარეთ გასვლა. იგივე თუნდაც ინფორმაციასთან მიმართებაში, როდესაც გვინდა რომ გავიგოთ ინფორმაცია ყალბია თუ ნამდვილია, ამ შემთხვევაში ერთადერთი სწორი მეთოდები გახვიდა, ანუ დაიწყო ამ ინფორმაციის წყაროების ძიება. ხო ეს ყველა სიტყვა ეს ზუსტად ეს არის თანამედროვე კრიტიკული აზროვნების ყველაზე ისეთი კარგი და ვიცოდეთ რა გვინდა კონკრეტულ ტექსტისგან და ინფორმაციისგან და არა სრული მასალა, რომელიც შესაძლოა რამდენიმე სუნება ბევრია. აი მაგალითად ესეც არის რომ დღეს უკვე რატომ არის დღეს საერთოდ ფორმალურ განათლების კრიზისი.
ნუ არის ხო ყველა მარტო ჩვენთან არა, ნუ ჩვენთან საერთოდ კვლევები ადასტურებს შედეგები გამოწვევები ყველაფერი. თემ სოფლიოში ესეთ, რატო ფორმალური განათლების კრიზისი, იმიტომ რომ იმდენი ინფორმაცია რომ ვეღარ ხდება კრისტალიზაცია რა უნდა ასწავლო პირველად და რა უნდა ასწავლო მეორე და რა არის ძირითადი, რა არის არაძირითადი. ამიტომაც თემ სოფლიოში არის ეს პრობლემა და საბოლოოდ მივდივართ იქამდე რომ ჩვენ კი არ ვუთხრათ მათ, ესე იგი თქვენ რა უნდა ისწავლოთ, ჩვენ ვუთხრათ მათ როგორ უნდა ისწავლო. და საბოლოო ჯამში ისინი თვითონ იპოვიან რა უნდა ისწავლონ, იმიტომ რომ სტუდენტობა ბევრია, მიზნულობის ცენტრი ბევრია და სწორედ ეს თვითრეფლექსია და კრიტიკული აზროვნება ასწავლის ბავშვს და არა მარტო ბავშვს, სხვა შორის ეს მოზრდილსაც ასწავლის. მე ნახე რომ დამსწრეები მოზრდილებიც ყავთ. ჩვენ მშობელთა სკოლაც გვაქვს. ეს ცალკე საინტერესო ამბავია, მშობელთა სკოლა, სადაც მშობლები ძალიან დიდი ინტერესით დადიან და ნუ როგორც თვითონ ამბობენ, მათ ეს ძალიან ეხმარება მათ თავის შვილებთან ურთიერთობაში. დასწრებას ასაც უყურებ, სავსეა. კი, სავსეა და დიდი სიხარულით მოდიან და ხა ეს არის ჩვენ ველაპარაკებით იმას, ერთი მხრივ ველაპარაკებით იმას, რაც არის მეთოდები და ასწავლითი მეთოდებს, როგორ უნდა ეურთიერთო ბავშვებს და მეორე მხრივ ველაპარაკებით იმ რაღაცა სულ ახალ მიმართულებებს ბავშვთა ნეიროფსიქოლოგიაში, იმაში. ასაკის მიხედვით გაქვთ ჯგუფები დაყოფილი, როგორ ანაწილებთ? ჯერჯერობით ჩვენ გვაქვს 13-დან 16-17 წლამდე, ბავშვებისათვის, მშობლების ასაკი არ არის, რა თქმა უნდა. განსაზღვრული ყველა ასაკის მშობელი შეიძლება მოვიდეს მშობელთა სკოლაში და ეხლა ვმუშაობთ უკვე შემდეგ მოდულებზე, ანუ უფრო პატარა ბავშვებისათვის და უფრო დიდი ახალგაზრდებისათვის. და სექტემბრისათვის ალბათ გვექნება. დიდი ეგრევე ერთმანეთს გადავხედეთ. დიდინა, თქვენი ჩართულობა კიდევ სხვა პროექტებში გავიგერო ძალიან გააქტიურდა. ფონდი როგორც თქვენ ბრძანეთ, კიდევ რა გეგმები აქვს ქართულ ფონდს? ანუ განათლება ვიცი რომ პრიორიტეტი იქნება. კი, ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება აქ იგულისხმება ყველა სახის განათლება, ანუ გამოვხატე რომ როგორც არაფორმალური განათლება მნიშვნელოვანი, ასევე რა თქმა უნდა ფორმალური განათლების მიმართულებითაც ვერთვებით, იმიტომ რომ არსებობს სოციალურთა და აუცილებლად ჯგუფები, რომლებსაც არ აქვს საშუალება რომ ის ფორმალური ნაწილიც მიიღონ. შესაბამისად, ანუ თვითონ აღნიშნული პროექტის გარდა ვეხმარებით სხვადასხვა მიმართულებით, ვთქვათ, ხელს უწყობთ. ესეთი გეგმა გვაქვს, რომ არის ბალეტის მეგობართა ასოციაცია, რომელიც ეხმარება, ვთქვათ, ახალგაზრდა ბავშვებს, ცოტა მოზრდილებს, ვისაც უნდა ამ მიმართულებით განვითარდეს და ვთქვათ, შეისწავლოს ეს პროფესია და შემდგომ განვითარდეს მათი სწავლის დაფინანსებაში. ვცდილობთ, რომ ერთიანი ძალებით მოვახდინოთ რაღაც ხელშეწყობა და რამდენიმე ბავშვს მაგალითად საშუალება მივცეთ, რომ საბალეტო სკოლა დაასრულოს და შემდგომ თქვათ, ან დასში გააგრძელოს, ან შეიძლება სხვა მიმართულებით გადაერთოს. თუმცა ანუ მაქსიმალურად გვინდა, რომ ის ვასწავლოთ, რომ შემდგომ შეძლოს სამსახური თვითონ იშოვოს. ანუ ჩვენი მიმართულება არ არის ფონდის, რომ ადამიანს მივცეთ უბრალოდ ან საკვები, ან რაღაცა მატერიალური, ანუ მიმართულება არის, რომ ანუ ვასწავლოთ ასე ვთქვათ, თევზის ჭერა და არა თვითონ ყველაზე კარგი საკვები. და ასევე ანუ კულტურის მიმართულებით უკვე დაწყებული გვაქვს მხარდაჭერა სხვადასხვა მხატვრების, ხელოვნების, გავაკეთეთ რამდენიმე გამოფენა, გადავიღეთ ფილმი ლევან ცუცქირიძეზე, რომელიც არის ერთ-ერთი ცნობილი ქართველი მხატვარი და ასე ვთქვათ, ერთ-ერთი წამყვანი ფრესკების მხატვრობაში სიონის ეკლესია მისი მოხატულია 92 წლის მხატვარია მისი პერიოდიდან ალბათ ერთადერთია ვინც დარჩა ჩვენ შორის და გვინდა რომ მაქსიმალურად მასაც ხელი შევუწყოთ გადავიღეთ რაღაც მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტალური ფილმი სადაც მის მთლიან ფილოსოფიას გადმოვცემთ და ფილმი იმდენად ანუ მხატვრულადაც შედგა რაშიც დაგვეხმარა ახალგაზრდა ქართველი რეჟისორი დავით ზოწენიძე. უკვე ვფიქრობთ სხვადასხვა ფესტივალებზე გატანას და ამ მიმართულებითაც თქვათ პოპულარიზაციას. წარმატებები. მადლობა. სასიამოვნო იყო თქვენი სტუმრობა, ჩვენგან მასპინძლობა. იგი იმედია ხშირად გაგვაგებინებს კიდე თავის ახალ ამბებს. ყოველთვის ადვიქნებით თქვენი მასპინძლობის. ბიძინა კუმსიაშვილი, ქართული ფონდი, იგი ამ ფონდის აღმასრულებელი დირექტორია და გიგი თევზაძე, კრიტიკული აზროვნების სკოლის დამფუძნებელი. თუმცა მშობელთა სკოლაზეც მოვისმინეთ, ბევრი საინტერესო